საკრებულოს მეხუთერი გარეშე მოწვევის ხდომაზე დღის წესრიგში მხოლოდ ერთი საკითხი იდგა, რომელიც საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტით გათვალისწინებული საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ფოთის მუნიციპალიტეტში დაფინანსებული პროექტების საპროექტო წინადადებებს ეხებოდა. სხდომაზე გაიჟღერა ინფორმაციამ, რომ მაჟორიტარი დეპუტატი ირაკლი ხახუბია ამ მიმართულებით შესაბამის სამინისტროებთან აქტიურად ახორციელებს მოლაპარაკებებს და მიღებულია შეთანხმება, რომ ფოთს ტრანსფერის სახით 6.200.000 ლარი გადაეცემა. ძალზედ მნიშვნელოვან საკითხზე იმჟღელა საკრებულომ. საკითხი შეეხება ქალაქში განსახორციელებელი ინფრასტრუქტურული პროექტების, ზოგიერთი პროექტის დაზუსტებასთან დაკავშირებულ საკითხებს. საკითხი მნიშვნელოვანია გამომდინარე იქიდან, რომ იგი ჩვენი მოსახლეობის პრობლემებთან დაკავშირებული საკითხია. ჩვენ განვიხილეთ, ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რომელიც შეეხება ჩვენი ქალაქის ცენტრალური ქუჩების კეთილმოწყობის საკითხებს, მრავალსართულიანი სახლების გადახურვის, ამ სახლების შიდა საკანალიზაციო ქსელის მოწესრიგების, ქალაქში სპორტული დარბაზის, მოიხსენებათ მეორე სკოლასთან არსებობს სპორტული დარბაზი წლების განმავლობაში ავარიულ მდგომარეობაში ეს დარბაზი და წელს გამოიძებნა ფინანსური შესაძლებლობა იმისა, რომ რეაბილიტაცია განხორციელდეს ამ სპორტული დარბაზით და მიმაჩნია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის განცხადებით, აღნიშნულ პროექტებზე საზოგადოებაში არსებული დიდი ინტერესიდან გამომდინარე სასურველია ადგილობრივმა ხელისუფლებამ ტელევიზიის საშუალებით საჯარო განხილვა მოაწყოს. გამომდინარე იქედან, რომ ქალაქის მოსახლეობის ინტერესი ამ პროექტების განხორციელებისადმი ძალიან დიდია, მე ესეთი სურვილი მექნებოდა, რომ თქვენი ტელევიზიის მეშვეობით მოვიწვიოთ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები, შესაბამისი მერიის სამსახურის ხელმძღვანელები და მოსახლეობას უფრო კონკრეტული ინფორმაცია მივაწოდოთ ამ პროექტების განხორციელების ვადებზე, ამ პროექტების შემსრულებელ ორგანიზაციებზე, რადგანაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ინტერესი ამ პროექტების განხორციელებისადმი ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდია და მოსახლეობას აინტერესებს, როდის დაიწყება ამ პროექტების განხორციელება, რა ვადებში შესრულდება იგი და რა მიმართულებით გაუმჯობესდება ინფრასტრუქტურული არქიტექტურა ჩვენი ქალაქის. საკრებულოს მოწვევის გეგმიური სხდომა თვის ბოლოს გაიმართება.